ამ ვიდეოში მოგიყვებით მსოფლიოში ყველაზე პოპულარულ კონტრაცეპციის მეთოდზე, ანუ ინტრაუტერინულ პეისარზე, მარტივად რომ მაგიხსნათ, სპირალზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროცედურა საკმაოდ მარტივია, ბევრი ქალბატონი ძალიან დიდ დისკომფორტს განიცდის ამ დროს. მე ზუსტად აგიხსნით ამ პროცედურის მიმდინარეობას და თქვენ თვითონ მიხვდებით რა არის ყველაზე დიდი დისკომფორტის და ტკივილის მომტანი ამ პროცედურის დროს. პირველ რიგში საშვილოსნო სყელის ვიზუალიზაციისთვის იდგმება ჩვეულებრივი სპეკულუმი და ხდება საშვილოსნო სყელის დეზინფექცია, რათა ეს ინვაზიური პროცედურა მოხდეს მაქსიმალურად ბაქტერიების და მიკროორგანიზმებისგან თავისუფალ გარემოში. და ის სწორედ ეხლა რაც ხდება ვიდეოზე, კონკრეტულად ამ ფორცეპსით საშვილოსნო სყელის, ანუ ცერვიქსის ფიქსაცია, ეს არის იმ დიდი ტკივილის მომტანი ქალბატონებისთვის ამ პროცედურის დროს, რასაც ზოგადად უმრავლესობა ქალებისა აღწერს ხოლმე. ამის შემდეგ ფრთხილად სპეციალური ხელსაწყოთი იზომება საშვილოსნოს ღრუ და შემდეგ უკვე აი ამ აპლიკატორით, რასაც ზემოთ ხედავთ, ხდება სპირალის მოთავსება საშვილოსნოში. ამ პროცედურის სწორად ჩატარების შემთხვევაში ეს საკმაოდ ეფექტური კონტრაცეპტიული საშუალებაა, თუმცა მისი ეფექტურობა არის მაინც 99%, რაც ნიშნავს იმას, რომ ყოველწლიურად ყოველი მეასე ქალი შეიძლება მაინც დაორსულდეს.